გურჯაანის მუნიციპალიტეტში არჩევნების წინასწარი შედეგები ცნობილია. ცენტრალური საოლქო საარჩევნო კომისიის ამ დროის მონაცემებით ქართულმა ოცნებამ გამარჯვება მოიპოვა და 62% მიიღო. ნომერმა 4-მა კოალიცია ცვლილებისთვის გვარამია მელია გირჩიდრუამ 8% აიღო. ნომერმა 5-მა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 9%. 9 ძლიერი საქართველო ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის 8%, ხოლო ნომერმა 25-მა პარტია გახარია საქართველოსთვის 4%. საოლქო კომისიის თავმჯდომარის მაია ჩუთლაშვილის განმარტებით 26 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა 32900 მომრჩეველმა მიიღო. ცესკოს წინასწარი მონაცემებით კახეთის ყველა მუნიციპალიტეტში ქართული ოცნება ლიდერობს. 26 ოქტომბრის არჩევნებზე, როგორც არაერთხელ აღნიშნე, გურჯაანში მაღალი აქტივობა ჰქონდა, მონაწილეობა მიიღო დაახლოებით 32900 მომრჩეველმა. ხმებს რაც შეეხება, ოცნების მიერ მიღებული ხმები არის 20094 ხმა, კოალიცია ცვლილებებისთვის 2604 ხმა, ნაციონალური მოძრაობა 3017 ხმა, ლელო 2720 ხმა, გახარია საქართველოსთვის 1593 ხმა. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ გუშინდელ სხდომაზე საოლქო საარჩევნო კომისიამ გადაითვალა 2 უბნიდან შემოტანილი გადასატანი 5. ეს ხმები არ არის ასახული ჯერ ამ მონაცემებში, რომელიც უკვე მივაწოდეთ საზოგადოებას, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიას აქვს კანონით გათვალისწინებული ვალდებულება, რომ წილისყრით გამოავლინოს ის 5 უბანი, რომელიც უნდა გადაითვალოს და ეს გადათვლის შედეგებიც შესაძლებელია აისახოს მონაცემებზე და გარკვეული ცვლილებები შევიდეს. ამიტომ საბოლოო შედეგები ჯერ საოლქო საარჩევნო კომისიაში არ არის განსაზღვრული. ოლქში შემოსული არის 3 საჩივარი, ჯერ საოლქო საარჩევნო კომისიას ეს საჩივრები არ განუხილავს, გვაქვს ამისთვის განკუთვნილი ვადები და გადაწყვეტილებები უკვე განხილვის შემდეგ იქნება ცნობილი.